აგვისტოს ომის 4 წლის თავზე ოკუპირებული ცხინვალის რეგიონში დიმიტრი მედვედევის ვიზიტს საქართველოს საგარეო უწყებას საგანგებო განცხადებით ეხმაურება. განცხადებაში ნათქვამია, რომ რუსეთის პრემიერის ვიზიტი ოკუპირებულ რეგიონში სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის გამყარებას ემსახურება. მედვედევის გადაწყვეტილება ორი ქართული რეგიონის, აფხაზეთისა და ცხინვალის დამოუკიდებლობის აღიარებასთან დაკავშირებით 2008 წლის აგვისტოში საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული ურცხვის სამხედრო აგრესიის პოლიტიკურად შენიღბვის განწირულ მცდელობას წარმოადგენდა, ნათქვამია საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში. იმდროინდელი პრეზიდენტის მედვედევის გადაწყვეტილება ორი ქართული რეგიონის, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთის აღიარებასთან დაკავშირებით წარმოადგენდა 2008 წლის აგვისტოში საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული ურიცხვის სამხედრო აგრესიის პოლიტიკურად შენიღვის განწირულ მცდელობას. რუსეთი ფაქტიურად იზოლირებულია ამ გადაწყვეტილებაში. მისმა ძალისხმევამ მოესყიდა საერთაშორისო თანამეგობრობა და შინებისა თუ წახალისების გზით მნიშვნელოვანი შედეგები ვერ გამოიღო. შესაბამისად, ბატონი მედვედევის ცხინვალში ვიზიტი რუსეთის ავდა შიგნით და გარკვეულწილად საერთაშორისო არენაზე მისი პრესტიჟის შენარჩუნებას ემსახურება. კრემლი უნდა აცნობიერებდეს, რომ საერთაშორისო პოზიცია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით ურყევია, ხოლო საქართველო ვითარდება და ისეთი მომავლისკენ ისწრაფვის, მომავლისკენ, სადაც გახლეჩილი საზოგადოებების ჭრილობები შეხორცდება და რომელშიც არ იქნება საოკუპაციო ძალების ადგილი.